პირებისთვის სამაგისტრო სასწავლებელი. ჩემთან ჩამოდიან ხოლმე წელიწადში 4 ჯერ თითო კვირით და ორ წლიან, ნუ რაც შეგვიძლია მაღალი ხარისხის დონის, თუ რა ვიცი, რა ქვია, ძალიან სერიოზული საკვებს ლექციები უცხოელი პედაგოგები ჩამოყავს და ეხმარებით რომ ეს კვალიფიკაცია აიმაღლოს სასულიერო პირებმა. ხოდა მჭირდება ეს ყველაფერი, ეს ტექნოლოგიები და ну ძირითადად აღმოჩინე რომ უმრავლესობას სასულიერო პირების უმრავლესობას არა აქვს აი ეს გძნობი არა ეკრანიანი ტელეფონი და სენსორული გაჯეტი. ხო და ერთ-ერთი პირობა ჩემი ის არის რომ სწავლა უფასოა ჩვენთან, მაგრამ აუცილებლად თავისი კომპიუტერი პირადი ის უნდა კონდეს ლეპტოპს რო ეძახიან. Da, ეს პრობლემაა. სასულიერო პირებს ზოგ შვილისას შვილი აძლევს ზოგს რაღაცა და ანუ ესე არ ცხოვრობთ ჩვენ სასულიერო პირები. Mă mcirde pe Zalian, este telefonul, dar imit-o, mă chestii. Vici, am zis, ce-am copisat? Eu mi-am obișnuit. Instrumente, este instrumente, ce-am tuis, camera, chideu, sari, computerul romel, gibi, da, mă, că am cirde pe sul, nu dmivat. Hoda, hoda, ai, mi-am indaru, e sasul european, e scondet, da, scoaciul se hlahali proiecte, da, uiți, că da, da, gui finanțe, să se țină mie. Ro, mi-am uiți, cu sasul european, da, gadaucem, ai, mi-am strac cu ea. Არც ვიცი რა ქვია iPad-ებს თუ აი და ტაბლეტებს რო ეძახიან რაღაცას რა. რა ქვია? რაღაცა. ანუ ეს გაჩუქათ რა რაიმე ორგანიზაცია. შემოგწირა ვიღაცამდე ახ, შემოგწირა რომ ვინცაც ჩამოიყო ნაწილო ეს გადავწე ხოლმე რომ კონტაქტი რომ მქონდეს ესმით რომ აუხსნა სადრა იპოვოს ინტერნეტში რა მასალა გადაგებისთვის ან რაღაცა ინფორმაციო რა ვიცი. Могут ეს არა გვაქვს ჯერ ეკლესიაში. Ანუ მაღალ ტექნოლოგიებზე გადადის ეკლესია. აუცილებელია, იმიტომ რომ სასწრაფოა. ესე იგი, ნუ კიდე ერთი ცუდი რამე უნდა გითხრათ ძალიან, ახლა ჩვენ თითქოს პარასკევის თემით დავიწყეთ, მაგრამ საჭირო როტო საკითხები. გასაკვირველია. ძალიან ცუდი რამე უნდა ვთქვა, იცით? ქართულ ენაზე არა გვაქვს ახსნილი ლიტერატურა საერთოდ. Არაფერი არა გვაქვს ქართულად. აი ენაზე. რუსულად, ინგლისურად, რიტორიკულად ვიკითხე, ვიცოდი რა მასაც. მაგრამ ნუ ჩემთვის ახლა რუსული არის ხელმისაწვდომი უფრო. Და ჩვენი სასულიერო პირებისთვისაც კიდე უმრავლესობისთვის უკვე რუსულიც აღარ არის. ინგლისური ხო საერთოდ არ არის. ახლა გერმანულზე და ბერძნულზე აღარ ლაპარაკობ რა. ხო და რატომ არ არის ქართულად? რა, ხო არის რაღაცა? რატომ არ არის და ისეთი დროგა